დღეს პირველი აპრილია, მეგობრებო, და გადავწყვიტე, ისედაც გარეთ უნდა გავიდე. თქვენ იცით, რომ მე ნაბიჯებს ვითვლი და ვარჯიშობ ქუჩაში სიარულში. Da, ბარეღამ შევა ლაფთიაქში და შევიძენ აპრილისთვის აბლეტებს შემთვის. Აღმოჩნდა, რომ ომეგა 1000-იანი, რომელსაც ერთ სალს ვიღებ, აქ კიდევ არის და ერთი ასეთი გაუხსნელი მაქვს, ანუ ომეგა 3-ს არ ყიდულობ. Ეს არის სემედი, სელენის შემცველი, ისეთი ცუდი სუნი აქვს საშინელება. Მაგრამ სელენი არის ნივთიერება, რომელიც თურმე მე მჭირდება. Gadavtvale ramdeni maqs darchenili da aprilshi damchirdeba 18 abi ratkomaunda 18 abs me aravin momichris tumtsa ratomats ara sheizleba smokhtas magra maise davamgvalebine 20 viqidi 25 viqidi es aris sertalina normoni romelits antidepresanti romelits svada svada sakhlotsodebit iqideba bazarze amasats erts viqeb ახლა უკვე სრულ დოზას სერტალინაც გადავთვალე და აღმოჩნდა რომ 21 აბი ჭირდება აპრილში და ეს არის მაგნე B6-ზე რომელსაც ვიღებ 2 ცალს დღეში ერთ დღის პირველ ნახევარში მეორე დღის მეორე ნახევარში სხვათა შორის გუშინ საღამოს დამავიწყდა და აირო დამავიწყდა მე მგონი მაგიტო მეძინა ცუდად დილის 7 საათამდე ვერ დავიძინა 27-ჯერ 2 მჭირდება ჩვენი მაგნე B. დავიდეთ აფთიაქში, გავიაროთ და ვნახოთ აბა რა ღირსჯანმრთელობა საქართველოში. მოგესალმებით, მეგობრებო, როგორც წინა მორბედ ვიდეოებში ვახსენე, დღეს მინდა ვცადო, მოვამზადო, გამოვაცხო ერთგვარი ჩიზკეიკი, ბასკური, იგივე დამწვარი, იგივე სან სებასტიანი. Ერთი კვერცხი გავტეხე, 4 სუფრის კოვზე შაქარი ჩავყარე, 200 გრამი, 180-200 გრამი კრემყველი, 2 თავშემოდგმულ სუფრის კოვზ არაჟანს ჩავდებ. ხმარობენ ხოლმე ცხიმიან ნაღებს და მე ცხიმიანი ნაღების ნაცვლად ვიყენებ დღეს არაჟანს, იმიტომ რომ არა მაქვს. ციკვი მარილი ისევე ვანილი ერთი სუფრის კოვზი ლიმონის წვენი მე დღეს მაქვს ბოთლიდან და ამ ყველაფერს ვამატებთ 2 სუფრის კოვზ ფქვილს მერე გავდგეთ და გავთქვიფოთ არ უნდა ამას ამოყვანა პირიქითო უბრალოდ მასა ერთგვაროვანი გახადეთო და კვერცხსო Nu a pumpulepto. Aia se. Sota zec musav. Ovele și-mi trebuie spus. Pirul ăla dva trup, da arvici. Meșinii am mai întâi armie pe os. Și să șele bătut să toate. N-a făcut, da? Mi-u trebuie. Silikonis საცხობი ფორმა მქონდეს, კარგი იქნებოდა. Მაგრამ არა მაქვს, მაქვს, მაგრამ აქ არა მაქვს. Ყველაზე რთული რა არის, იცით, ამ ჩიზკეიკის გამოცხობაში, ამ სან სებასტიანში? Ის რომ ფაქტიურად უკვე გამოცხვა, უკვე მზად არის. Მაგრამ მე მაინც უნდა გავაჩერო კიდე. Და დაველოდო როდის დაიწვება. Ანუ კი არ ვაცხობ, წვავ. Მე მეც აღარ დავწვავ, აღარ ჩავამუქებ, შევაბრუნებ, გამოვრთავ და დახურულში გავაციებ. შეგრილდა, თბილია, მაგრამ ხელის მოკიდება შეიძლება. გამოვიღებ ფორმიდან და საცხობი ქაღალდიდან, გადავიტან თეფშზე და შევდგავ მაცივარში. Stabilizațiistvis. Gagrilda chveni San Sebastiani, icit ra kargi surneli aqs. Aba vnakhot, nakhot erti ra aris es damtsudis aqot aba. Bevrat upro es aris, gamqrivebulia.
Tai, nacra dați moicra. O! Da va focusot, nahet. Es memgoni chemrieli unda icos. Rugurs kargat shemdgari kremi isia. Aba gavsinjot. Me vpikrop ai am zedapirs rogori gemoekneba. Udnavadats ara aghs damturis gemo. Udnav simjaves adzlevs. Ძალიან გემრიელია. Არა, სიმჟავე მთლიანად აქვს, იმიტომ რომ ლიმონის წვენი აქვს და გარდა ამისა მე არაჟნით ჩავანაცვლე ნაღები. ნაღები რო ქონოდა, ბევრად უფრო მოტკბო და ცხიმის გემო ექნებოდა. ეს არის დესერტი მათთვის, ვისაც უყვარს რძე, ნაღები, არაჟანი, რძის პროდუქტი. Როგორც თავად ნახეთ, საკმაოდ იოლად მოსამზადებელია. Უბრალოდ უნდა გათქვიფო და როგორც ვიხუმრეთ, კერმა გამოაცხო, უნდა დაწვა. Ძალიან მსუბუქია, მე ცოტა შაქარს მოვაკლებდი. Მე არ ვარ შაქრის მოყვარული ადამიანი. Ოდნავ შაქარს მოვაკლებდი. Შვენიერია. Მომდევნო გამოცხობაზე უკვე გამოვაცხობ 2-3 დოზას და გამომივა უფრო მაღალი. Mă gmaqopili va. Chemnaeri mkhurvale da. Surotskhela da maikashiro davdiva. Iseti adamianistvisats es shishveli fekhebi zalyan shishveli iqo. Aha. Tbilisis konservatoriis jazis mimartulebis studenta konserti. Saintereso'a. Რომელსაც იწება 8-ზე. 8-ზე ჩემი შვილი ამთავრებს მუშაობას. Ვერ მოხვდება აქ. Თუ შაბათი კვირა არ არის. GPS-ში შევდივარ, ეს არ არის რეკლამა, რა თქმა უნდა GPS-ის ჩემი რეკლამა. გამოვედით აქეთი აქედან და არც მეტი და არც ნაკლები. Ერთი თვის სამი პრეპარატი. მეოთხე სრულად მქონდა და ამ სამი პრეპარატის ნაწილები მაქვს სახლში. ღირდა 80 ლარი. აი. ყველაფერს ყოფით მატერიალურ რუტინას რო გავექცეთ და შევხედოთ სამყაროს. ნახეთ რა სილამაზეა. ანძა, ფუნიკულიორი და მამა დავითი. Დავტკბეთ სანამ წინ 18 სართულიანი კორპუსი არ დაურჭიათ. როგორც პირველი სკოლის უკან. აღარც მამა დავითი ჩანს, აღარც ფუნიკულიორი და აღარც ანძა. ახლა ეზოში მოვდივარ და ბავშვები როგორც ყოველთვის ბურს თამაშობენ და ჩემ ეზოფის ბავშვი მეუნება გამარჯობა დღემდელი ცხოვრება. არ ეს YouTube-ზე გადაეყარა ჩემ ვიდეოს სადმე. არ ეს არაკე მე მეზობლებში არ გამიზიარებია ჩემი ვიდეოები და ჩემი არხი და თქვა როგორ ჩანს ვიღაცა ჩემი ეზოდან მიყურებს და ბავშვმაც დაინახა. ან ქუჩა ან ეზოში ისა გაგონილი აქ რომ ვამბობთ მოგესალმებით ახს გემრიელი ცხოვრება. ცალსაცა ცილო იყო. გამარჯობათ გემრიელი ცხოვრება მითხა და რა თქმა პურის ნაჭერი ეჯირა ბავშვს. გაგიმარჯოთ შემოგებლო მე ვთხარი გამეწინე. დასასრულისკენ მიდის ეს დღე და ვიღალ. გამიკეთებია 7000 ნაბიჯი. მით უმეტეს რო ცხელა, მოვიფეთქე.